მე დავდიოდი ცეკვაზე. მამა ჩემი მეძახდა კეიფების მოცეკვავეს. როგორც ვიცით, თქვენ და ყოფილიყავით ილიკო. ცეკვაზეც არ დავდიოდი ბავშვობაში, გავაპროტესტეს ამბავი. გრძნობდით, რომ მეორე ხარისხოვან პოზიციაში გაყენებდათ ოჯახში. ისეთი გოგო მყავს, ადგილს მირჩევნიაო. ქართული ცეკვა მაინც და მაინც პრესტიჟული ამბავი არის. მოევლინა ქვეყანას ილიკო სუხიშვილი და ნინო რამიშვილი. ქალბატონ ნინოს ბევრი ზედმეტ სახელი ჰქონდა, ანსამბლში მას ეძახდნენ მამიდას. ამ ანსამბლში არ ყოფილან ჰომოსექსუალები? მე ვთვლი, რომ ეს ყოველთვის საგრძნობი და შესამჩნევია. რაღაც სათავგადო კამერაა, ხო, აქ დამონტაჟებული რა ხდება დარბაზში. 40% ჩვენი დასის ისევ უხელფასოდ მუშაობს. ილიკო ვინ არის თქვენთვის? ჩემი ძმა ილიკო, ყველაფერი. რაღაცაზე თქვი თუ არის ამის გამო? ჩვენ მივდივართ და ისინი მოგვდევენ. ეს რა უქნეს ქართულ ცეკვას? აი ეს ფრაზა სტალინის პირიდან ნიშნავდა, რომ მორჩა ცხოვრება. ამ სახშია ეხა ეს, ხო? სტალინიზაცია. კი. გაჩვენებთ მერე? კი, გაჩვენებთ. მაშინ ნინო რამიშვილის როლი ფანი არ დანსშეს თავაზეს და ილიკოს როლზე იყო სხვადასხვა ვერსიები. მე მგონი ერთ-ერთი ბრედ პიტი იყო. ნინო, პირდაპირ ვიკითხავ. ვინ გააგრძელებს? რა განათლებული ხარ შეღმერ ძაღლო ფეხებში. დავიწყო? ველოდებით ნინო სუხიშვილს და აი ამ მოლოდინის პროცესში მახსენდება ძალიან სევდიანი ისტორია. როგორ ვერ გავხდი მოცეკვავე, იმიტომ რომ ბებია ჩემს დავყავდი ხოლმე ფილარმონიაში ცეკვის წრეზე და სადღაც 2 წლის თავზე აღმოვაჩინეთ, რომ უბრალოდ შეშავიყავი არათუ მოცეკვავე და ვერანაირ ილეთს ვერ ვაკეთებდი და აქედან მომყვება მე კომპლექსი, რომ არ უნდა ვიცეკვო ისეთ გარემოცვაში, სადაც ადამიანები მიყურებენ. დღეს ნინო სუხიშვილთან ერთად შევეცდები, რომ ამოუხსნა აი ამ კომპლექსის დაძლევის, გადალახვის მეთოდიკა და ვილაპარაკო ასევე ძალიან ბევრად უფრო მეტ საინტერესო თემაზე. ესე რომ დაველოდოთ ერთად. მოვამალე. როგორ ხართ? როგორ ხართ? ვენ? კარგა, ცოტა კი გაგაწვალეთ. არავით არ შემთხვევაში. დღესაც საგიჟეთი მაქვს, ყოველი დღე ესეთი დაძაბული მაქვს. დარწმუნებული ვარ, სხვანაირად ვერ იქნება. რა გადაგიციეთ, კიდე მივხვდი, რომ ყოველი დღე ესეთი იქნება და ვერ მომწონს. რაღაც გამოგვივა. დოის თეატრი, ხო? ხო, ოშაბათ დღეებს დაგვითმობს თეატრი. დაკეტილია ოშაბათობით და რაც იმედი გვაქვს, რომ ყოველ ოშაბათს კონცერტებს ჩავატარებ, როცა ვიქნებით საქართველოში და გასტროლებიც გვაქვს ცოტ-ცოტა, მიუხედავად პანდემიის. კიდევ კარგი. დავკლაპოთ ნინო სუხიშვილი, საუბარი დუბლი 1. ეგ არის. გამარჯობათ. გამარჯობათ. სალამი მეგობრებო, კიდევ ერთხელ. სალამი. გამარჯობათ, გამარჯობათ. მუზეუმში ხوار შევიხედოთ 1-2 წამი. კი ბატონო. მომბზანდით, ეს არის ჩვენი ფაქტიურად შემოსასვლელი. ახლა მუზეუმი ეს ძალიან ხმამაღალი სიტყვა, მუზეუმი არა გვაქვს და ფათაშორის ოცნებაა ჩემი, რომ გავაკეთო ანსამბლის მუზეუმი, ილიკოს და ნინოს მუზეუმი, რომ ზღვა მასალა გვაქვს და ძალიან საინტერესო ექსპოზიციის გაკეთება შეგვიძლიათ. ან იმდენი მასალა გვაქვს, რომ აი ვერც ვატევთ ძირითადად სარდაფებში, აი ესე შტაბელები ვით გვაქვს პრესა, ნუ ფაჩოს უცხოური პრესა, იმიტომ რომ ეგ არის ძალიან საინტერესო. კონკრეტულად უცხოური მარტო, იმიტომ რომ რა ვიცი 40-იანი წლებიდან მოყოლებული ანსამბლი რაც საგასტროლოდ გავიდა მეორე მსოფლიო ომის მერე, უამრავ ესე იგი დღევანდელ დღემდე სადღაც 100-მდე ქვეყანა აქვს მოვლილი და აქედან უმეტესობა 10-ჯერ, 20-ჯერ და მეტჯერაც, ამიტომ რამდენჯერმე მსოფლიოს შემოუარა ჩვენმა დასმა და ნუ უამრავი პრესა
არაჩვეულებრივი კოსტუმები, ზოგიერთი კიდევ ხმარებაშია პროგრამებში დღემდე. 40-იან წლებში შექმნილი კოსტუმები? Ну, თლათ 40-იანში არა, მაგრამ აი მე რა კოსტუმები ხა მაქვს ჩვენ საცავში, რომელსაც ზოგიერთ დღემდე ხმარობთ კლასიკურ პროგრამაში, შეკერილია 50-იან წლებში, ძირითადად 57-ში, აი საფრანგეთის ცნობილი გასტროლის წინ, მე მეორედ შეიკერა 60-იანი წლების ბოლოს, იმის მერე ჩვენთვის კოსტუმი სახელმწიფოს აღარ შეუკერია. იმის მერე ჩვენ თვითონ ვახერხებთ ამას, ყველა ახალი პროექტი, ყველა ახალი პროგრამა უკვე იკერება ან საკუთარი ხარჯით, ან ჩვენი დამატებითი ბიზნესით, რომელიც გვაქვს ჩვენ, ესე იგი შეპესები გვაქვს, სტუდია, ბავშვთა ცეკვის აკადემია და სხვადასხვა დამატებითი შემოსავალი, რაც დაუშვათ ჰონორარების სახით გვერიცხება და ასე შემდეგ. ამიტომ ფაქტურად სახელმწიფო დას სანახევროდ ვინახავთ ჩვენ თვითონ. ვიცი რა მაინტერესებდა, დიზაინერებთან კოლაბორაციის ამბავი არ შეიძლება რო შედგეს მაკფრივ ანუ ვიღაც. ეს რა ჩვენი უცვლელი დიზაინერი კოსტუმების იყო ბატონი სოლიკო ვირსალაძე, ეს გენიოსი, გენიალური მხატვარი, სცენოგრაფი, რომელიც საქართველოსში ძირითადად ჩვენთან მუშაობდა. პროვოკაციულ კითხვასაც. სხვა დიზაინერებს, სხვა დიზაინერთან არ გვემუშავი არასდროს, ყველა კოსტუმს ვაკეთებ მე. პროვოკაციული კითხვა მექნება. აი, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად დემნა გვასალია გააკეთებს სუხიშვილების კოსტუმებს? სხვადასხვა ძალიან გამეხარდება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ესეთი, არ ვიცი, ჩემთვის საყვარელი და საუკეთესო დიზაინერი, თან მეამაყება რომ ქართველია, მომწონს მისი მუშაობის სტილი და რასაკვირველია, რამე ახალი პროექტი, უფრო მოდერნისტული რასაკვირველი, არა ფოლკლორული. ნამდვილად თქვენ არ გეშინიათ ფაქტია, ხო? არა, ნამდვილად არ პირიქით, ძალიან ბედნიერი ერი ვიქნები, რომ ალბათ გააკეთოს ეს კოლაბორაცია შედგეს. როგორც ვიცით, თქვენ უნდა ყოფილიყავით ილიკო. მეგონათ, რომ ბიჭი დაიბადებოდა. ასე ვიცი, სადღაც ამოვიკითხე, რომ დიდმა ილიკო სუხიშვილმა თქვა ესეთ სიტყვები, რომ მერე რა გოგოშვილიშვილი შვილიშვილია, ხო? ხო არ მეშლება. ეს თქვენთვის რაღაც გული სიღრმეში წენას არის წევს? არა, ჯერ ეს ერთი მე ახალ დაბადებული ვიყავი და არ მახსოვს ეს ყველაფერი, ეს მოყოლით ვიცი. ურბანული ლეგენდა. უბრალოდ იმ დროს არ არსებობდა ეს წინასწარ, რომ ბავშვის ქესი გაეგო და ყველა დარწმუნებული იყო, რომ პირველი შვილიშვილი იქნება ბიჭი, რასაკვირველია, სხვანაირად არ შეიძლება და უნდა დაბადებულიყო ილიკო სუხიშვილი, აუცილებლად სახელიც უკვე ყველა მიცოდა. უბრალოდ გოგო რო გავჩდი, რა თქმა უნდა, ეს იყო მოულოდნელი და ხო ეს რაღაც ბისროელოდებიან გოგო გაჩდა და ილიკომ თქვა რო რა მოხდა მე, რაღაც გოგო ადამიანი არ არის. აა, პირიქით, პოზიტიურ კონტექსში. კი, კი, პოზიტიურ კონტექსში და მე უკვე მე პირველი ერთადერთი შვილიშვილი რო ვიყავი, სანამ ილიკო გაჩდებოდა, მე 8 წლის ხდებოდი ილიკო რო დაიბადა და უკვე ეს უკვე კარგად მახსოვს ილიკოს დაბადება, როგორი სიხარული იყო და მერეც მახსოვს, რომ ბაბა ჩემი ძულ ამბობდა და мама ჩემი წყვეთა შორის, რომ ისეთი გოგო მყავს, ადბიც ვირჩევნიაო. აი ეს საქართველოში სამწუხაროდ გავრცელებული ბიჭის კულტი რაც არის. თქვენ რაღაცნაირად გრძნობდით, რომ მეორე ხარისხოვან პოზიციაში გაყენებდათ ოჯახში? არა. არა, არასდროს. არასდროს. ილიკო ვინ არის თქვენთვის? ჩემი ძმა ილიკო, ყველაფერი. აბსოლუტურად ყველაფერი. ადამიანია, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს ცხოვრებაში და არ ვიცი, იმდანაც ერთი მთლიანი ვართ, რომ ვერც წარმომიდგენია, რომ რაღაცა ერთმანეთის გარეშე ერთი წუთიც რო ვიყოთ, რაღაც განსაკუთრებული დაძმის სიყვარული გვაქვს ერთმანეთის მიმართ, რაც ალბათ ნორმალურია, ყველა ესე უნდა იყოს, მაგრამ თან ჩვენ კიდე საქმე გვაერთიანებს. როდესაც აი ასეთ ოჯახში იბადება ადამიანი, მას უწევს ხოლმე, რომ იძულებულია ხოლმე რომ იყოს კარგი ტიპი. იყოს კარგი ბიჭი, კარგი გოგო და ასე შემდეგ. თქვენ გარკვეულწილად ქონდათ ასე ვთქვათ წინასწარ განზრახული, რომ ყოფილიყავით კარგი გოგო, ხო, როგორც ამბობთ. აი ამ ყველაფერმა ცხოვრებაში რამე დაგაკლოთ? რაღაცაზე თქვი თუ არის ამის გამო? არა, არ ამგონია. უბრალოდ იმდენად ჩემთვის ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ყოველთვის და ჩემი ოჯახის ყველა წევრის აზრი იყო მნიშვნელოვანი და ყოველთვის ვიცოდი, რომ არაფერი არ უნდა გამეკეთებინა ისეთი, რაც მათ გულს დაწყვეტდა ან არ მოეწონებოდა და ამიტომ აზრთაც არ მომდიოდა. ზუსტად ვიცოდი. აი, თავისუფლება რო არა აქვს ადამიანს, როგორი ამბავია? მე არ მგონია, რომ ეს ადამიანს ხომ და კონდეს შანსი, რომ შეცდომა დაუშვათ. ეს არ არის, ახლა რომ დომებოდა ალბათ დაუშვებდი, უბრალოდ არ მომდომებია. და თან არ მგონია, რომ ეს არ არის თავისუფლება პირიქით. ძალიან თავის
სასოფლად გვზდიდნენ, მეც და ილიკოსაც არაფერს არ გვიშლიდნენ. აბსოლუტურად ყველაფრის უფლება ჰქონდა და კაცრი მშობლები არ ყოლია და მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონინოზე ამბობენ, რომ ძალიან კაცრი ქალბატონი იყო, სახლში აბსოლუტურად სხვანაირი იყო, რადიკალურად განსხვავებული, ძალიან რბილი და ძალიან თანამედროვე ესეთი გაგების და აი ეგ რითი აიხსნება? მეც მაქვს წარმოადგენილი, აი ეს ქალბატონი რომელსაც ხედავთ აი ახლა კედლებზე, ჩემთვის უბრალოდ ამოუხსნელია, როგორ შეიძლება ყოფილიყო რაიმე კონტექსში, რაიმე გარემოში რბილი. აი ეგ რითი აიხსნება? არა, ძალიან რბილი იყო და სამსახურში ბოლ სამსახური მოითხოვს ამას, რომ იყო მომთხოვნი, მკაცრი. მე და ილიკოც რომ დავიწყეთ მუშაობა როგორც ჩვეულებრივი თანამშრომლები, იქაც სხვა დამოკიდებულება იყო ჩვენს მიმართ. არაფრით არ განსხვავებდნენ ჩვეულებრივი რიგითი მოცეკვავისგან და პირიქით უფრო მეტს გთხოვდნენ ვიდრე სხვას და იქ საერთოდ სხვა სიტუაცია იყო, თითქოს იქ სხვა სამყარო იყო და სახლში აბსოლუტურად განსხვავებული. ამიტომ ეს ბუნებრივია, სამსახურში სხვანაირად არ გამოდის. არანაირი პრივილეგია არ ქონდა ჩვენ სამსახურში არასდროს, არც რეპეტიციებს, არასდროს. აბსოლუტურად პირიქით, აი ძალიან ისეთი მართლა არ განსხვავდებოდა საჯარო შენიშვნები მათ შორის და ასე შემდეგ მოდიოდა თქვენ. ბატონო, კი, კი, ა ყოველთვის იყო და ნამდვილად ეს ჩვეულებრივი ამბავი ყოს ვიცოდით, რომ ეს ესეა და სათანადოთაც ვიქცეოდით. იქ არასდროს არ ვიყავით არაფრით პრივილეგირებულები. მაგრამ იმავე დღეს შეიძლებოდა რომ სახლში აბსოლუტურად ჩვეულებრივი აბსოლუტურად განსხვავებული იყო და სრული თავისუფლება ჰქონდა და არაფერში ხელს არ გვიშლიდნენ. პირიქით ბაბოჩემი თვლიდა რომ ბავშვი უნდა ანებივრო, იმიტომ რომ არავინ არ იცის რა ცხოვრება ელის და სანამ შეგიძლია უნდა ანებივრო. გემოგზანდით. ოკეი. ეს კაბინეტი არის ჩემი სამუშაო ადგილი, აქ ვატარებ დღის უმეტეს დროს. ამ კაბინეტში აქ წდება ბევრი საკითხი, იგეგმება. იგეგმება. რა ხდება ამ კაბინეტში? Ну, აქ დგება სიები, პროგრამები, პროექტები, იგეგმება გასტროლები, მიდის ყველა ტელეფონური ლაპარაკი, პასუხი იმეილებზე, ყველაფერი აბსოლუტურად, რაც აი ესეთი ადმინისტრაციული საოფისე სამუშაოა. უცხოზარებს პასუხობთ? მე ყველაზარს პასუხობ, სხვათა შორის თუ კაბინეტში ვარ, მაგრამ თუ ვარ დარბაზში ზემოთ, მაშინ ტელეფონს ყოველთვის ვტოვებ. ქართული ცეკვის მუსიკა დაეწია რაღაცნაირად ქორეოგრაფია? დასაკვირველია, ბოლო წლებში ძალიან დაეწია, ფაქტიურად შეიქმნა ქართული საცეკვა მუსიკა, რომელიც მოსასმენი გახდა. ადრე თუ ქართული ცალკე მოსასმენიც გახდა და საკმაოდ პოპულარულია და ჩვენ მე მგონი ერთადერთი ცეკვის ანსამბლი ვართ, რომელმაც უკვე მესამე ალბომი გამოუშვა. მუსიკას ასა იყო, შემდეგ ახალი პროგრამის ცეკვები იყო, აი ზეკარი, ჯუთა, მილოური, სვანური, აი ეს ცეკვები. ასევე ჩვენი ცნობილი პროექტი მოდერნ ბალეტი, რამიშვილების მუსიკა, ასევე ძალიან პოპულარული იყო. ძალიან თამამი გადაწყვეტილება იყო თავის დროზე. ის ფანტაშორი საინტერესო პროექტი იყო და უნდა აღვადგინოთ, იმიტომ რომ 1-5-6 წელი აღარ გამოგვიტანია ეს პროექტი. ასევე ახალი პროექტები, არტეფაქტები, ტრანსფორმაცია, ეხა ბოლოს ლევანდელი შექმნილი ქარაფშა. აი ეს მუსიკა იმდენად საინტერესოა, ეგრევე ხდება პოპულარული და ეგრევე ინტერნეტში მიდის და ძალიან ზეთი ისეთი ხდება მოთხოვნადი. აი მე ხალ ხედავ რომ თქვენ თვალს ადევნებთ რაღაც სათვალთვალო კამერაა, ხო, აქ დამონტაჟებული, რა ხდება დარბაზში? სათვალთვალო ეს წყალებში? ხო, წყალებში სათვალთვალო. ეს არის უბრალოდ ისე ვთქვათ, ლაივში მიდის რეპეტიცია, როცა მე ვარ კაბინეტში, ასევე რო არ მოვადუნო ყურადღება რეპეტიციის მსვლელობას, იქ ჩართულია დარბაზი და უყურებ დარბაზს. ხა პანდემიის გამო ჩვენ გაყოფილები ვარ და ორ ჯგუფად ვმუშაობთ, რომ ბევრი ხალხი დარბაზში არ იყოს და ამის გამო ესე ერთი ჯგუფი მორჩა, ეხა იწყება მეორე ჯგუფის რეპეტიცია, სხვადასხვა პროგრამებს ვამუშავებთ და პრინციპში აი ესეთი გრაფიკით ვმუშაობთ ბოლო წლები, ბოლო ორი წელი. ჩვენ ვემზადებით საგასტროლოთაც და ასევე ვემზადებით თბილისში კონცერტების გასამართავად, როგორც კი გაიღება თეატრები. მე დავდიოდი ცეკვაზე. უბრალოდ კი არ დავდიოდი ცეკვაზე. მეvie ჩემ მატარებდა ცეკვაზე, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, ყოველი მესამე საქართველოსში მიაჩნია, რომ არ უკაცრავად გაგა არ შემხვედრი ადამიანი მე.
აი პროფესიის და ასაკის განურჩევლად ერში თუ ბერში რომ რაღაცა ეტაპზე ცეკვაზე არ ევლოს ან მოცეკვავე არ ყოფილიყო საოცრება აი არ ვიცი ეპისკოპოსი პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტი ვინც გინდა მკითხე ყველა რაღაც ეტაპზე ცეკვაზე დადიოდა მეც ვიყავი მათ შორის და მე აღმოჩნდა ადამიანი რომელიც არათუ მოცეკვავე ვერ გამოვა არამედ რაღაც ილეთების აი გასმების გაკეთება არ შეუძლია მაგრამ ორი წელი ესე მატარებდნენ აუცილებლად და მაქვს კომპლექსი. ვერ ვცეკვავ, სახალხოდ არ შემიძლია. აი, ვიღაც აი ახლა ხალხი რომ ეს კომპლექსი დაძლევადი ამბავია. კი, აუცილებლად დაძლევადი ამბავია. იცით როგორ ჯერ ეს ერთი არ უნდა იფიქრო, ცუდად გამოგივა თუ კარგად გამოგე. მე ჩემ გამოცდილებას მოგიყვებით. მე ძალიან გვიან დავიწყე ფიქრი, რომ ეს ჩემი პროფესია უნდა გახდეს. იმიტომ რომ მე სწავლობდი სამხატვრო აკადემიაში და რაღაც სხვა რაღაც გეგმები მქონდა ცხოვრებაში და შესაძლოა არ მეგონა სადღაც აი 17-18 წლის ასაკში, რომ მე აქ ანსამბლში მოვალ, ვიმუშავებ და ბოლო-ბოლო ჩავიბარებ ამხელა, ასე თქვა, ცეკვის იმპერიას. და კომპლექსი სულ მქონდა, რადგან ვიყავი სუხიშვილი, ესე იგი უნდა მეცეკვა ყველას კარგად და ამიტომ ამას ვიკლავდი და სადაც ცეკვაზეც არ დავდიოდი ბავშვობაში გავაპროტესტე ეს ამბავი მაგრამ მერე და მერე როგორ დავძლი ეს კომპლექსი მამაჩემი მეძახდა კეიფების მოცეკვავეს კორტილებში ასე შეგვიძლია კორტილებში დაბადების დღეებზე სხვადასხვა ივენთებზე აი ხელს გავშლიდი და აი ამით ვძლევდი ამ კომპლექსს და მერე და მერე უკვე იმდენად რაღაცნაირად მივხვდი რომ შეულებრივად ეს გამომდის უკვე მერე დავიწყე პროფესიონალურად მუშაობა და ალკოჰოლი საჭიროა მაგისთვის რომ ეგ დაძლიო ეგ მით უმეტეს როცა კორტილები ახსენეთ და ასე შეგვიძლია ეს არის ეს ინდივიდუალურია მე მაგეთ არ მჭირდებოდა და ცადეთ ალკოჰოლის გარეშე, კი ბატონო. თუმცა ალბათ ალკოჰოლი ცოტას ეხმარება, არა მარტო ამის დაძლევაში, ბევრ ამის დაძლევაში. ქორწილები ახსენეთ, მე მაინტერესებს ქართველი ნიჭიერი ადამიანი გონიათ ზოგადად? კი, ძალიან. ჩვენ ძალიან ნიჭიერიერი ვართ და სადოთ ვართ არტისტულიერი. აი, რატო ცეკვავთ ქორწილებში აჭარულს ასე ცუდად? Ну, гачния, რომ ქორწილში ხარ დამყოფი. ხანდახან, ხანდახან ძალიან კარგადაც ეკვავენ. თავარია, უნდა იცეკვის რასაც გრძ, როგორც გრძნობ. იმაზე კი არის ფიქრო, როგორ გამოგივა. აი, როგორ გრძნობ ამას და მე იცით რა მომწონს, რომ ეს ბოლო წლებში, აი, აჭარული იქნება თუ მთიულური, თუ სულ ერთია რა ცეკვაც. ჩვენ შემოვიდა მოდაში. კი, ჩვენი ახალგაზრდობა არა მარტო ქართულ მუსიკაზე ცეკვავს, ყველა მუსიკაზე შეუძლია იცეკვოს აბსოლუტოდ ქართული ილეთებით. რა შემამჩნია ამ ბოლო დროს? ახლა მე დიდი მოსიარული არა ვარ ღამის კლუბებში და დისკოტეკებში, ეს ჩემი არ არის და არც არასდროს არ იყო, არც ახალგაზრდობაში, მაგრამ ბევრისგან გამიგია ახალგაზრდა თაობიდან, რომ უკვე დისკოტეკებში ქართულ ილეთებს იყენებენ და ისეც ეკვავენ. ეს ძალიან კარგი რამეა. როგორც ხვდები ანსამბლის არსებობის საწყის ეტაპზე, ქართული ცეკვა მაინც და მაინც პრესტიჟული ამბავი არ იყო და ნელ-ნელა ეს გახდა რაღაც და დღეს არის ძალიან ესეთი მაღალი ხელოვნება. როგორ ფიქრობთ, რა იყო ის გარდამტეხი ეტაპი? არ ვიცი, წელი, მოვლენა, რამაც ქართული ცეკვა გახადა მაღალი ხელოვნება. Ну, პირველ რიგში ქართული ცეკვა მაღალი ხელოვნება გახადა იმან, რომ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში მოევლინა ქვეყანას ილიკო სუხიშვილი და ნინო რამიშვილი. და მათ შეძლეს ზუსტად, რომ ეს ქართული ცეკვა რაღაც სხვა რანგში აიყვანეს, აი რაღაც შეულებრივი ხალხური ფოლკლორული ცეკვიდან ის გახდა უფრო რაღაცა მაღალი ღირებულების, გახდა უფრო დახვეწილი, რაღაც ფაქტურად შექმნეს შოუ, რომელმაც დაიპყრო მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული სცენები. ნინო, არის ეპიზოდები თქვენი უდაო ძალიან დიდი და დამსახურებული ბებიისა და ბაბუის ცხოვრებაში, რომელიც თქვენ დისკომფორტს გიქმნით? არა. არაფერი პირიქით, აი იმდენად მეამაყებიან, იმდენად ჩემთვის აი რაღაც სათაყვანებელი პიროვნებები არიან, რომ აი სულ მინდოდა რომ დამსგავსებოდი, და ეხლაც აი როცა მე და ილიკო რაღაცას მსჯელობ და რაღაცას გაკეთება გვინდა, პირველი რაზეც ვლაპარაკობთ, რომ აი იმათ ეს როგორ მოეწონებოდათ და თუ ზუსტად ვიცით რა მოეწონებოდათ, ეს იქნება პროფესიონალური რაღაცა შემოქმედებითი ძიება თუ უბრალოდ რაღაცა გადაწყვეტილების მიღება ჩვეულებრივის
ვიცით ისინი რას გადაწყვიტავდნენ და როგორ მოიქცეოდნენ და ვცდილობთ ჩვენც ესე მოვიქცეთ. ამიტომ ჩემთვის არ ვიცი, რაღაც განსაკუთრებული ესეთი დამოკიდებულება არის მათ მიმართ და დღემდე ვგრძნობ, რომ დღემდე გვეხმარებიან აი თავისი უხილავი არსებობით. მე დაახლოებით წარმომიდგენია, როგორი იყო ქართველი ხელოვანების ცხოვრება საბჭოთა კავშირის დროს. ეს რაღაც მძიმე ხელი, რკინის ფარდა, თვალები, რომლებიც გიყურებენ არსაიდან, კედლები, რომლებსაც ყურები აქვთ. მე მაინტერესებს 1927 წლის ამბავი, თუ არ ვცდები, სადაც კაპიტან ნინოს აქვს ნათქვამი, რომ შეხვდნენ ერთმანეთს დიდი ილიკო სუხიშვილი და სტალინი, და სტალინი, რომელიც აღფრთოვანებული იყო დადგმით, რომელიც ნახა, კითხა ილიკო სუხიშვილს რა გინდა, რომ რა გაგიკეთო. და მან უთხრა, რომ არაფერი არ მინდა, მხოლოდ თქვენი პორტრეტი, თქვენი ხელმოწერით. ეს არის 1927 წელი. აი ამ ამბის ამოხსნა მინდა. რას ნიშნავს, როცა 27 წელს რაღაც ნაწილი ქართველი ინტელექტუალური ელიტისა რეპრესირებულია, ნაწილს მალე ან დახვრეტენ, ან გადაასახლებენ და აი ამ დროს ასეთ რაღაცას ამბობს ქართული ქორეოგრაფიის ყველაზე დიდი პერსონა. ეს იყო თავდაცვა. აი რა რითი შეიძლება რომ ახსნათ ეს ყველაფერი? იცით რა, მე კიდან დავიწყებ ამ ისტორიას, რომ ნუ ჯერ ერთი ილიკო პერიოდში არისო ძალიან დიდი პერსონაჟი, ანსამბლიც არ ქონდა შექმნილი და ჩვეულებრივად ნინო და ილიკო ჩვენი ოპერისა და ბალეტის თეატრის თანამშრომლები იყვნენ. ეს იყო 27 წელი ზამთარში, როცა გამოცხადდა საქართველოს ხელოვნების დეკადა მოსკოვში და ყველა მაშინდელ რესპუბლიკას თავის წელი ჰქონდა და თითო წელი თითო რესპუბლიკის წარდგენა იყო და 27 საქართველოს წელი ყოფილა და დიდი კონცერტი იყო კრემლში და მონაწილეობდა მაშინ ძალიან ბევრი ხელოვანი საქართველოდან, მომღერლები, მოცეკვავეები, ოპერის და ბალეტის თეატრი, მაშინ ჭაბუკიანი იყო, არ ვიცი, თავის ასე ვთქვათ პიკში მოღვაწეობის და გენიალურობის და ძალიან დიდი დელეგაცია ჩავიდა. იმ პერიოდში ნინოს мама იყო რეპრესირებული და გადასახლებული და ну ძალიან საშეშროება იყო, რომ თან გვარიც ისეთი ქონდა, მიხუთ იმისა, რომ ნათესავი არისო მისი ნოერამიშვილი, მენშევიკური თაობის წარმომადგენელი და მეთაური იყო, უბრალოდ მოგვარე. მოგვარე იყო უბრალოდ. თუმცა მაინც იყო იმის საშეშროება, რომ ნინოს მაინც მოუწია 27 წელს ამ დეკადის მერე განცხადების დაწერა და ოპერის თეატრის დატოვება. მაგრამ ილიკო, რა ვიცი, მე მგონი რაღაც ბერია დაინტერესდა ნათესავია თუ არაო? ეს იყო უბრალოდ არა, სტალინს რო წარადგინეს ყველა მონაწილე ამ კონცერტის მერე მიღებაზე, ესე ხაზად მიდიოდნენ, ხელი უნდა ჩამოერთმიათ ბელადისთვის და გვერდზე ედგა ბერია და ყველა სახელს და გვარს ყურში ეუბნებოდა, წარადგენდა. იმან ყველა სახელი და გვარი იცოდა. და როცა ნინოს რიგი მოვიდა, უთხრა, რომ ესო ნინო რამიშვილი ოპერის და ბალეტის ვარსკვლავი და სტალინის დაფიქრდა და თქვა, რამიშვილი ყველა მენშევიკია, ყველა დასაჭერია. აი ეს ფრაზა სტალინის პირიდან ნიშნავდა, რომ მორჩა ცხოვრება. ხმამაღლა თქვა ეს, გასაგონად. კი, გასაგონად. და ნუ ნინო მიხვდა, რომ ყველაფერი დამთავრდა და დანარჩენი საღამო, რომ ვიჯექი თუ ამ ბანკეტზე, სულ მეჩვენებოდაო, რომ ბერია ქვემოდანო, თავის პენსნედანო, სულ მემაკვირდებაო და ну айс верцачмели вчаме верцқали давлие вераферо амро дамтаврда ро дамтаврда су фикробдио ეხა გამიყვანენ პირდაპირ თუ მაცლიან ბანკეტის დამთავრებას მაგრამ მერე რაღაცა ესეთი სიტუაცია ყოფილა რომ იქ რაღაც ყველა რაღაცას იმ ბანკეტზე ცეკვავდა მღერო და ართობდა ეხა იქ თავრობას და ილიკოს ცეკვა ძალიან მოეწონა სტალინს და მაშინ უთხრა უცნაური ფრაზა რა განათლებული ხარ შეღმერ ძაღლო ფეხებში. აი რაღაც ისეთი უცნაური სიტყვათა ის არის, აი ეს ქონდა, ეთყობეს რაღაცა ქართლული თუ გორული გამოთქმეს ქართულად უთხრა. ხო და ეთყობა ილიკო, ეთყობეს შიშისგან, ალბათ არ ვიცი, დაბნეულობისგან, რატომღაც უცნაურად მიმართავდა. ძია სოსო.
მართლა? ხო, აი ესე მიმართა. არ ვიცი რა დაბნეულობისგან თუ როგორ და ალბათ აი მაინც ილიკო წარმოშობით იყო გორის რაიონიდან, ეთყობა ეს რაღაცა არ ვიცი რა მოვიდა სტალინს რო თან მოეწონა ილიკოს ცეკვა და იქ ბევრმა დაინახა რო სტალინი დაინტერესდა ილიკოს ცეკვით და გაესაუბრა, დაელაპარაკა, შეაქო და ბევრს ეს არ მოეწონა და მაშინ აი რაღაც პარტიული, არ ვიცი პარტიული კომიტეტის თუ კომკავშირის მდივანი იყო, არ მახსოვს სახელი და გვარი რომ მახსოვდეს მაინც არ ვიტყოდი ოპერის და ბალეტის თეატრის და მივიდა სტალინთან და ეუბნება რომ კიო ეს კარგი ბიჭიაო კარგად ცეკვავსო მაგრამო კომკავშირელიაო და კომკავშირში არაფერს არ აკეთებსო აი პირდაპირ ესე იგი სტალინს და ნუ ხა დაასმინა კი არა ნუ კაცი დაღუპა ფაქტიურად ნუ რაზეც სტალინი ჩაფიქრა და უპასუხა ვიცი რას გეტყვიო ამან ასე იცეკვოსო და კომკავშირში მოდი შენაირებმა იმუშაონო აი უცეპესე უპასუხა ნუ მე რა თქმა უნდა ეს გაგრძელდა ეს ბანკეტი მოუნდა სტალინს გაგრძელება არ იყო ეს გართობა და თავის აგარაგზე დაპატიშა რაღაც გარკვეული რაოდენობა აი მონაწილეების და იქ უკვე იმ აგარაგზე კაი ხასიათზე იყო რაღაც ქართული ღვინო ქონდა და იქ უკვე სულ ქართულად ლაპარაკობდა თურმე და რაღაც ქართულ სიმღერებს უკრავდა პატეფონზე და კაი ხასიათზე იყო და ესე ცეკვა თამაში კიდე მოუნდა და მე იქ უთხრა ილიკოს რომ აი რაც გინდა მთხოვეო თუმცა ილიკოს გარდა სხვასაც თავაზობდა აი ყველას დასაჩუქრება მოუნდა მაგალითად აი ბატონ სანდრო კავსაძესაც რომელიც ასევე თავისი ჯგუფით იყო მომღერლი ლებით წასული იმასაც უთხრა რაც გინდა მთხოვეო რაგაჩი ქოდე იმან თქო თქვენი ჩიბუხი მაჩუქეთო და ილიკოს რო კითხა რა გინდა რა გაგიკეთო რა გაჩუქო ნუ აქ ეს ნიშნავდა რომ შეგელო გეთქვა ბინა მანქანა რა ვიცი რაც გინდა გეთქვა ხო ილიკომ უთხრა რომ მე მინდა თქვენი ფოტოსურათი თქვენი ავტოგრაფითო და რაღაც და ის იქნებოდა რაღაც დამცავი ბარათი საბოლოო ჯამში მეტყობა ესე ამოვნა თუ არ ვიცი და კი ესე მხარზე დაარტყა და ყოჩაღ ბიჭო ესე უთხრა და მოეწონა და ზუსტად მეორე დღეს სასტუმროში დაუკაკუნეს კარზე ნინოს უკვე შეკრებილი აქვს დავის ბარგი რომ უნდა უკვე წაიყვანონ გადაასახლონ და მოვიდა ორი ესეთი ჯარისკაცი პოგონებიანი და გადასცეს კონვერტი და რო გახსნა კონვერტი, იმ კონვერტში იდო ეს სურათი სტალინი გადაღებული თავის კიტელში და მელნით იყო წარწერა ი სუხიშვილს ი სტალინისგან. მონდა ეს ფოტოსურათი, შემდეგ ამ ფოტოსურათმა ბევრი ისეთი ის გადაიტანა, ბინიდან გასახლება რო უნდოდათ ომამდე ზუსტად, ისედაც რაღაც ორ ოთახში ცხოვრობდნენ 11 სული, ვინ მოდიოდა ამ სურათს რო დაინახავდა კედელზე, უკან გადიოდა. ნუ მაინც რაღაცნაირად იცავდა ეს სურათი მათ, რა ვიცი, რაღაცნაირად, მაგრამ მე ნინოს არ უყვარდა და ამ სურათის ჩამოხსნა. ნინო ჩამოხსნინ და იყო დაგიდებდა. კი, არსებობს მაგ, მაგრამ არ მიკიდია. ამ სახშია ხა ეს ფოტო? სტალინის არწერია. კი. მაჩვენებთ მე? კი, გაჩვენებთ. მე ვხვდები რა მესიჯი ქონდა, რა გზავნილი ქონდა სუხიშვილებს მაშინ როცა მიდიოდნენ საბჭოთა კავშირის დროს სადღაც უცხო ქვეყანაში. საინტერესოა დღეს რა გზავნილი აქვთ, ანუ ის პროგრამა, რასაც თქვენ ადგენთ, როცა მიდის და რომელიც არის შემდგარი რაღაც ცეკვებიდან, რომელიც ახლა რეპეტიციობენ, როგორც მე ვხედავ ეკრანზე. დღეს რა მესიჯი აქვს სუხიშვილებს? რომ მიდის პირობით, არ ვიცი, უკრაინაში, შტატებში, ავსტრალიაში. იგივე მესიჯია ფაქტიურად, რაც ადრე. მაშინ ვამბობდით, რომ ჩვენ ვარსებობთ. ჩვენ ვართ ერი, რომელსაც გვაქვს კულტურა, თვითყოფადობა, ისტორია და ჩვენ ვართ ცალკე ტიპები. აი გაგიკვირდებათ, დე ქვეყანაში ეხლაც გიხდება ამის ასე ვთქვათ დამტკიცება, იმიტომ რომ არ ვიცი, მთელი ცხოვრება იმას ამტკიცებდი, რომ კი საბჭოთა კავშირიდან იყავი მაშინ და ნაწილი იყავი ამ დიდი ქვეყნის და რო არ ახარ რუსები, ამის დამტკიცება სუკჭირდებოდა. დღესაც აი დღეს უწევს ნონა გაფრიდაშვილს მაგის დამტკიცება ნეთ. რასაც დღემდე გრძელდება, ეს რაღაც იმდანაც ღრმადდება. მე სადმე რუსებად? ეხლა აღარ. ადრეც ამაზე ძალიან აპროტესტებდნენ ნინო და ილიკო და ხშირად აფიშები იყო შემთხვევები ახლა 40-იან წლებში კი მეორე მსოფლიო ომის მერე რო წახვედი მაგალითად პირველი ქვეყანა ფინეთი იყო და იქ გაგვიშვეს როგორც აი საბჭოთა კავშირიდან და იქ სპეციალურად გაგვიშვეს ფინეთში რო ფინეთი პირველი მტერი იყო იმ წლებში. თქვენ გჯერათ რომ კულტურით ხელოვნებით შეიძლება რაღაც პოლიტიკური ამბების შეცვლა? ანუ დიპლომატიის ენა
შეიძლება შეცვალოს კულტურის ენა? იცით რა არის, ალბათ პოლიტიკურ რაღაცების შეცვლა არ გამოვა ამითი. უბრალოდ ეს ბევრად უფრო ესეთი სხვა დონეზე გადასაწყვეტი ამბავია, მაგრამ ის რომ ადამიანს აჩვენო ჩვეულებრივ ვიღაც მაყურებელს, თუნდაც სადღაც მალაიზიაში, რომ აი ესეთი ქვეყანა არსებობს და ესეთი კულტურა გააჩნი, ალბათ ამას აქვს რაღაც მნიშვნელობა, რომ ცნობადი გახადო შენი ქვეყანა ისეთ ქვეყანაშიც არს გაუგიათ შენ შესახებ. რა შეეხება პოლიტიკურს, ალბათ არა, მე მგონი მაინც. მე მაინც მიმაჩნია კი, რაღაცა თქვენ აღარ დადიხართ რუსეთში ძალიან დიდი. რაღაცა კუთხით მე გეტყვით, რომ ხელოვნება მაინც არის პოლიტიკა. მე არ მიმაჩნია, რომ აი ხელოვნება და პოლიტიკა სხვადასხვა რამეა. არ არის სხვადასხვა რამე, თავისთავად ხელოვნება და სპორტი არის პოლიტიკა, იმიტომ რომ არ ვიცი, ჩვენი მოჭიდავე რუს რო უგებს ოლიმპიურ თამაშებზე თუნდაც, ხო? და მე დროშაზე თითით აჩვენებს, ეს პოლიტიკაა. აი აბაში მაინც მე მხედავ. იმასაც ხედავ, რომ დაუშვა დღეს რუსეთში ჩვენ არ დავდივართ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ქვეყანას, რომელსაც ჩემი ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული და მიხოთ იმისა, რომ შეიძლება ძალიან უყვარვართ და ძალიან გველოდებიან და შეიძლება ხალხის ბრალი არ არის ეს და ზოგადად პოლიტიკის ბრალია, მაინც ჩვენ სახელმწიფოს წარმოვადგენთ. ჩვენი ანსამბლი არის პატარა მოდელი სახელმწიფოსი. ჩვენ ქვეყნის სახელით გავდივართ და არა როგორც პერსონალურად პირ ოვნება რაღაც, ხო? ამიტომ მე არ ვამტყუნებ არავითარ შემთხვევაში იმას, ვინც მომღერალი თუ ვინმე დაუშვათ იქ მსახიობი მიდის და მუშაობს რუსეთში, ეს ბუნებრივია, ის თავის თავს ეკუთვნის. მე პასუხს ვაგებ სახელმწიფოს წინაშე, იმიტომ რომ მე სახელმწიფოს წარმოვადგენ. აი ამიტომ მე თავს ვიკავებ რუსეთში გასტროლებზე. ჩვენ ბევრი დიდი საოჯახო საქმე გვინახავს, რომლებიც გადაუბარებიათ მეორე შთამომავლებს და ის საქმე მაინც და მაინც შეიძლება ვერ განვითარებულა, მაგრამ რაღაც შეინარჩუნებინათ. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ არათუ შეინარჩუნეს შთამომავლებმა, არამედ განავითარეს, ხო? ახალი სისხლი, ახალი შენაკადები, ახალი ცეკვა, ახალი სიზოცხლე დაემატა ამ ყველაფერს. რის ფასად მოხდა ეს ყველაფერი? აი ისევ და ისევ აი შენი საქმის მუშაობის და შრომის მოყარეობის გარდა და აი ამ დიდი სიყვარულის და პასუხისგებლობის, რომ აი ეს რაც შეიქმნა და ესეთი წვალები და ესეთი შრომით მოტანილია დღემდე და თან ისე გიყვარს ეს საქმე, რომ ვერ წარმოგიდგენია მის გარეშე, რომ საერთოდ არსებობდა, ეს არის შენი ცხოვრების აზრი. სხვათა შორის დღესაც აი გაგიკვირდებათ 40% ჩვენი დასის ისევ უხელფასოდ მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად პატარა ბიუჯეტი გვაქვს, რომ არ ყოფნის ეს. ხელფასი არ გააჩნიათ. რითი ცხოვრობენ? 40% ჩვენი ანსამბლის, ნუ შეიძლება 35-40% ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ძალიან ბევრი არის ესეთი, ცხოვრობენ იმის ხარჯზე, რომ ჩვენ დამატებით შემოსავლები, რაც გვაქვს კონცერტიდან შემოსავალი, გასტროლიდან შემოსავალი, ასევე გვაქვს ჩვენ შეპესე სტუდია, ცეკვის აკადემია, რომელიც კერძო, ეს კერძო ბიზნესია, რომლიდანაც ჩვენ სახელმწიფო დას უხდით ხელფასს. კერძო ბიზნესიდან, რომ ეს ადამიანები შევინარჩუნოთ. ხანდახან ეს ყოველთვიური არ გამოდის და მარტო ჰონორარების ხარჯზე გაიცემა, როცა კონცერტს ეკვავს და ასე, რომ ეხლა საკმაოდ რთული პერიოდია. მე სულ ველოდები ყოველ წელს, რომ ცოტა მაინც მოგვიმატონ ბიუჯეტი სახელმწიფომ, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ესე მუშაობა, განსაკუთრებით დაგვეტყო ეს ბოლო 2 წელი პანდემიის დროს, რაცა ყველაფერი გაჩერდა, არ იყო კონცერტი, შემცირდა გასტროლი, გაჩერდა ბავშვის სტუდიები, ცეკვის აკადემიები და იხო და ამან ძალიან ისეთი დიდი დარტყმა მოგვაყენა და ამიტომ საკმაოდ უფრო ისე ვიგრძენით სერიოზ, მაგრამ არ ვიცი, დღესაც არც ერთი არ შეკალა ჩვენი მოცეკვავე, აი მართლა გმირობის ხარჯზე, რომ დღემდე ყოველ დღე დადიან რეპეტიციაზე, ძალიან ბევრი ჩვენ ყავს რაიონიდან ჩამოსული, რომელსაც აქ ბინაც არ გააჩნია და ქირით არიან და არ ვიცი, ზოგი ეხლაც რაიონში ცხოვრობს და იქიდან დადის. მას შემდეგ რაც თქვენ და ილიკომ გადმოიბარეთ ეს საქმე და ჩაუდექით სათავეში, როგორ ფიქრობთ, რა იყო ყველაზე რთული მომენტები თქვენს კარიერაში? იმიტომ რომ მე მახსოვს ეპიზოდი, როდესაც თქვენ ახალი მიმართულება გააკეთეთ, ეს ასაფარტის მიმართულება, სადაც ჩემი მეზობლები უბნელები ამბობდნენ, რომ ეს რა უქნეს ქართულ ცეკვას. მე აღმოჩნდა, რომ დღეს ეს ხალხი ინტერნეტში იყოს, YouTube-ზე და ასე შემდეგ, სიამოვნებით უყურებს ამ ცეკვას და აკეთებს. როცა ამას აკეთებდით და ესეთ წინააღმდეგობა შეგხვდათ,
იფიქრეთ რომ რაღაც სწორად არ არის და მოდით ხელი ჩავიქნიოთ ამას. იცით რა, ყველა ჩვენი ახალი პროექტი ყოველთვის კეთდება როგორც აი საცდელი. საცდელი ესეთი ერთჯერად პროექტებდათ ყოველ წელს რაღაც ახალს ვაკეთებთ და მე დრო გვაჩვენებს იმას რომ ეს სწორი თქვათ გეზია. ჯერ ესეთი ამან მოიტანა აი ახალგაზრდობის მობრუნება ფოლკლორისკენ. ჩვენმა ახალმა პროექტებმა გაუძლო კრიტიკასაც დროსაც და დღეს არ ვიცი ვინც გვაკრიტიკებდა ჩვენ გვბაძავს ასე რომ გონია თუ რაღაც ამბები ზოგადად ცეკვაშიც და ასე შემდეგ არის ხელშეუხებელი? ჩემთვის ხელშეუხებელი მხოლოდ კლასიკური დუდუკის ქართულია, რომელიც არის აი ეს ჩვენი ქართული ფოლკლორის და ქორეოგრაფიის ასე ვთქვათ უნიკალური ესეთი კომპოზიცია, რომელსაც ალბათ ვერც ტრანსფორმირება შეიძლება მისი და არც გათანამედროვება. რაც შეეხება ახალ ცეკვებს, ის რაც ჩვენთან იდგმება, რაც ნინო და ელიკოს დროს დაიდგა, ის ყველა ცეკვა არის საავტორო. ხა ითვლება რომ არის ხალხური, მაგრამ არ არის ესე. უამრავი ცეკვა არის მოგონილი ნინოს და ელიკოს მიერ, რომელიც დღეს კლასიკად და ქართულ ხალხურ ცეკვებად არის აღიარებული. ესე არისო. არ არსებობდა მანამდე არც ამაია, არც ესეთი სახის ხორუმი. ეს ელიკოს სუხიშვილის ძეგლია, მისი მოფიქრებულია. ასევე ცეკვა ნარნარი, მხედრული, ხანჯლური, მასიური ხევსრული, ეს ყველაფერი არის ქორეოგრაფია შექმნილი ნინოს და ელიკოს მიერ, მაგრამ დღეს ამაზე ლაპარაკი უკვე ვიანარ, იმიტომ რომ ეს უკვე ხალხს ეკუთვნის და ეს ითვლება დღეს ქართული ფოლკლორის კლასიკად. მაგრამ რაც შეეხება აი ბოლო პერიოდის ცეკვებს, რაც უკვე ჩვენ მესამეთაობა ვქმნით და ელიკო სუხიშვილი უმცროსის მიერ შექმნილია, ის უკვე ნამდვილად ყველაფერი გაფორმებული, საავტორო უფლებებში დაპატენტებული, იმიტომ რომ ნამდვილად საავტოროა. იცით რა მაინტერესებს? აი მაგალითად დიდი იყოს ჰქონდა იმის განცდა რომ წენა, განცდა თუ წენა იმის შესახებ, რომ აი ჩემი შექმნილია, ჩემი და ჩემი მეუღლის შექმნილია და ეს ერთი მხრივ კარგია, როცა ხალხი მიიჩნევს, რომ იმდენად მაგარია, რომ არის სახალხო და შეიძლება არსებობდა, არ ვიცი, საუკუნეებია. მეორე მხრივ შენი შექმნილია და ხალხს გონია, რომ სახალხო. არა, ილიკოს პირიქით, ილიკო იმისთვის ქმნიდა ამას ყველაფერს, რომ ეს ქვეყნის განცდად დარჩენილიყო. მან ვიცით როგორ აი ძალიან დაფიქრებულად და თავისი ნებით ავტორობაზე თქვა უარი და ეს ყველაფერი შექმნა ქვეყნისთვის. ილიკო იყო ძალიან დიდი პატრიოტი და მისთვის თავარი იყო აი საქართველო ქვეყანა და რომ ამ ქვეყნის სახელი გაეტანა, ქვეყნის შექმნა ეს პერიოდში მივიწყებული ცოტა ქართული ქორეოგრაფიული ხელოვნება. თუმცა შემდეგ უკვე აი 70-იან 80-იან წლებში უკვე ქალბატონი ნინო ხშირად იძახდა რომ აი შეუძლებელია რომ ყველა მერტი და ეგევე იცეკო. მოხდეთ იმისა, რომ ილიკოს და ნინოს დიდი წვლილი მიუძღვნის სხვა ანსამბლების ჩამოყალიბებაში, ეხმარებოდნენ აბსოლუტურად ყველა კოლეგას, ყველა ქალაქს თვლიდნენ, რომ თავისი ანსამბლი უნდა ქონოდა. და ილიკო თვლიდა, რომ მთელი საქართველო უნდა აცეკოს და სულ ამბობდა, აი მოვა დრო და ქართული ცეკვა მოდაში იქნება. ფაქტურად დღეს ეს ზუსტად ესეა, იმიტომ რომ განსაკუთრებით პოპულარული გახდა ქართული ცეკვა აი ამ ბოლო 20-25 წლის განმავლობაში და განსაკუთრებით მიხარია რომ ახალგაზრდა თაობაში, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი სტატისტიკით ყოველი მესამე ბავშვი საქართველოში დღეს ცეკვავს. და უამრავი სტუდია ახსენებს, რომ აუცილებლად დღეს ქართული ცეკვის გარეშე არ ვიცი, ყველა ღონისძიება, ყველა შეკრება, ყველა ქორწილი დღეს არ არის ქართული ცეკვის გარეშე. ერთი რაღაც მენიშნა, ქალბატონი ნინო ასე მოიხსენიათ. მე ცხადი ასე უნდა მოიხსენიო. თქვენ რატომ მოიხსენიათ ბებიას როგორც ქალბატონი ნინო? იმიტომ რომ მარტო მე არ მეკუთვნის. არა, სადაც მე მას ზედმეც ახლოს ვეძახდი მთელი ცხოვრება და ჩემთვის ესე პირად ურთიერთობაში აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება იყო, მაგრამ როცა ესე საჯაროდ ვლაპარაკობ მასზე, მე ვთვლი რომ ქალბატონ ნინო და ბატონ ილიკო მარტო მე არ მეკუთვნის, ისინი ეკუთვნიან მთელ საქართველოს და როგორც ყველა მოიხსენიებს, მეც ესე უნდა მოიხსენიებდე. თუმცა ქალბატონ ნინოს ბევრი ზედმეც სახელი ჰქონდა, ანსამბლში მას ეძახდნენ მამიდას. მამიდა? კი, ესეთი ზედმეტი სახელი ჰქონდა, ალბათ, იმიტომ რომ ყველას მამიდა იყო ალბათ. და არ ვიცი, მე ვეძახდი მაგალითად დადუს, ამიტომ ოჯახის წევრები ყველა ესე ვეძახდით და დადუ. ხო. ბავშვობაში ესე დავარქვი, არ ვიცი რა თქო და როგორც დაუძახეთ პირველად? ალბათ, ხო, და მე მთელი ცხოვრება ესე ვეძახდი და ამის მე უკვე ყველა ოჯახის წევრი ესე ეძახდა. რა არის ის წითელი ზღვარი, როცა ადამიანი ემშვიდობება სუხიშვილის სტატუსს?
რა არ უნდა ქნას ადამიანმა იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ეს სტატუსი? არ ვიცი, სვას არა, ბევრი რაღაცა აკრძალვებია ჩვენთან და რაღაცა ესე იგი დარღვევები არის ჩვენი რაღაც ესეთი კანონები, ტრადიციები, რაც არ უნდა გააკეთო, ხო? რომელიც მოდის ძველი დროიდან? ძველი დროიდანც მოდის და ცოტა გავამკაცრე კიდევაც მე ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ სხვა თაობა მოდის უკვე და მე ადრე კიდე მარტო ნინოსი კი არეშინოდათ და ილიკოს რიდი არ ქონდათ, მაშინ უშიშროება დაკვებოდა და კიდე ნახევარი დასი თვითონ იყო შეკრული და ამიტომ მართლა ეგრე იყო საკვირველია, ყოველთვის ესე იყო და ამიტომ ეს რაღაცა ქონდათ ეს შიში ყველაფრის და რიდი. ეხა სხვანაირად არის შედარებით, ამიტომ მე მაინც მოვითხოვ რაღაც არის ჩვენთან მშრალი კანონი, ასე ვთქვათ, გასტროლებზე არ შეიძლება ალკოგოლის მიღება, ერთი ჭიქა ლუდიც კი იკრძალება, დაგვიანება, რეპეტიციის გაცდენა და ნუ რაღაც თუ ეს განსაკუთრებული მიზეზი არ არის და აუცილებელია ეს დისციპლინა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა იქნება დისციპლინა, არ იქნება ხარისხი. მე სულ ამას ვამბობ. ამიტომ ვთვლი, რომ ეს უნდა იყოს, არ უნდა მიუშვა, მითუმეტეს ქართველებთან, მითუმეტეს ხელოვნების ხალხთან მუშაობა საკმაოდ რთულია, ცოტა თუ არ გიჭირავს, მაგრამ დაგეფანტება, გაგექცევა ყველაფერი, ამიტომ ეს აუცილებელია. არ ვიცი, ამ ჩემზეც ამბობენ, რომ მეც მკაცრი და მომთხოვნი ვარ. როგორ მიდროთ? ამ ანსამბლში ამ რკინის ხელის ფუნქცია თქვენ გაქვთ და ვერ ექნებოდა ილიკოს? ცეთრა ხა უფრო ითვლება, რომ მე, ანუ ესე ითვლება, ხა მე ჩემ თავზე ლაპარაკი ვიცი. კარგი პოლიციელის და ზუდი პოლიციელის როლებია ეგენი. Ну, ესეც არ არის, მაგრამ მე უფრო ვაკონტროლებ ამას ყველაფერს და მაგრამ ილიკომაც იცის გაბრაზება. უბრალოდ ჩემზე იციან, რომ მე შეიძლება ყოველ დღე ვიჩხუბო, ვიყვირო, გაუბრაზდე, დავსაჯო, მაგრამ რაღაცნაირად ეს ადვილად და მე მალე გადამდის. ასე რომ იციან ჩემი ხასიათი და ცდილობენ, რომ შემჩნევა ზედმეტად არ მიიღონ. მაგრამ ილიკომაც იცის გაბრაზება, განსაკუთრებით რაც საქმეს შეეხება, ნაკლებად ქცევას, უფრო საქმეს. უნდა დავსვა შეკითხვები თემაზე, რომელზეც ნაწილობრივ ვისაუბრეთ, მაგრამ მინდა რომ ამოვწუროთ ეს თემა. ეს არის ფილმი, გესუდინებათ, ფილმი ლევანაკინის, რომელიც ჩვენ და ჩვენ ვიცეკვეთ. შორიდან დავიწყებ ცოტა. გულწრფელად გონიათ, რომ თითქმის 80 წლიანი არსებობის ისტორიაში ანსამბლის არსებობის ამ ანსამბლში არ ყოფილან ჰომოსექსუალები? იცით რა, მეც კი არ ვჯერა. არ ვიცი, ყოველში არ გვიგრძნია და არ შეგვიმჩნევია და ეს ხო ძალიან შესამჩნევია ხოლმე, მაგრამ არ ვიცი, აი ხა მე რაც ჩემი პრაქტიკიდან მახსოვს, ხო, აი ხა შეგნებული ასაკიდან მე არ მახსოვს. ხო არ ფიქრობთ, რომ თუმცა იცით როგორ გითხათ, ეხა ეს მე ვთვლი, რომ ეს ყოველთვის საგრძნობი და შესამჩნევია. თუმცა აი არ შეგვიმჩნევია, არ შეგვიმჩნევია. ხო არ ფიქრობთ, რომ ადამიანები შეიძლება თავენ ორიენტაციას მალავდნენ იმის გამო, რომ იქნებოდა ხისტი დამოკიდებულება შემდეგ ხელმძღვანელობის მხრიდან? არ მგონია მაგის გამო. ჯერდი ადრეულ წლებში საერთოდ ალბათ იმიტომ ალავდნენ, რომ ხელმძღვანელობის კი არა, სახელმწიფო მხრიდან იყო ეს, ხა რამდენმა იზარალა დიდმა ხელოვანმა საბჭოთა კავშირის პერიოდში, მარტო იმიტომ, რომ ძალიან ბევრმა და ძალიან ბევრს კარიერა დაანგრა და ამიტომ ხა ხელმძღვანელობაზე არ ლაპარაკი, ამ ქვეყნის პოლიტიკაზე იყო უფრო ლაპარაკი. ეხა ბოლო წლებში კიდე არ ამგონია, რომ ეხა ეს რომელიმე ხელმძღვანელს ეს აწუხებდეს. არ ამგონია. მათ შორისაც თქვენ. იცით რა, მე უბრალოდ ვერ წარმომიდგენია ქართული ცეკვა როგორ შეიძლება გამოუვიდეს, აი რაღაცნაირი ძალიან მასკულინურია ეს ქართული ცეკვა. აი მაგას რო ჩაუღრმავდეთ. ჩემი აზრით მგონია, რომ რთული შესასრულებელი იქნება ეს. თუმცა ახლა აქ არ არის მარტო დაუშვათ მამაკაცზე ლაპარაკი, ხო? ხა ქალებზე არ ვიცი, ხა ყოველში ესეც არ შემიმჩნევია არასდროს, ამიტომ რთულია ამაზე ლაპარაკი, ხა როგორ უნდა იცოდეს წინასწარ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ის რაც ჩემს წინააღმდეგ ესე ვთქვათ აგორდა, აბსოლუტ საფუძველ მოკლებული იყო, რატო? იმიტომ რომ საერთოდ აკინმა გააკეთა ეს ყველაფერი, რატომღაც ჩემს მიმართ განეწყო უარყოფითად, რომ ჩვენ ფილმში მონაწილეობაზე უარი უთხარით და ბუნებრივია მას. აი რატო უთხარით უარი? შეგიძლიათ ეს მითხრათ? არ მომეწონა სცენარი.
რომელიც მე გავიგერო თქვენ თხაით რომ რა მოხდება როცა რომ ბიჭის და გოგოს სიყვარული იყო და იყოსო და აქ სხვა მიმართულება იყო. აქ ჩვენ ოჯახზე იყო სცენარი ძირითადა თავიდან. აი ხო და დატოვა კიდევაც რაღაცა ფრაზები როგორც მე მითხეს ფილმში რომელიც ხას უსვავს რაღაცა აი მაგალითად ერთი გმირი ეუბნება მეორეს რომ აი ბებია შენ მალ ასკალაში იცეკვა იქ ვიღაცას ეუბნება დედა შენ ამა შენმა რაღაცა ცერებზე იქ იცეკვეს ეს ფრაზები თურმე ფილმში არის ხო მე არ მახსოვს მაგრამ ხო მეც არ ვიცი მაგრამ ხო იცით რა არის ნაწყვეტები მარტო მთლიანობაში ვერ მოვიცალე თუმცა ალბათ საინტერესო იქნება მაგრამ მე პროფესიონალების აზრი ვიცი რომ ყველაზე სუსტი რგოლი ამ ფილმში არის ცეკვა. და ბუნებრივია თუ აკენი ნიჭერი რეჟისორია, გათვლა ქონდა ჩვენზე, ბევრად უკეთესი ფილმი გამოუვიდო და იქ რო ილიკოს დაედგა სცენები ცეკვის და ანსამბლის დას მიეღო მონაწილეობა, უფრო ეფექტური იქნებოდა. მე როგორც რიგითი მაყურებელი ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნებოდა მართლა რო თქვენ გამიხარდებოდა მონაწილეობა რომ მიიღოთ. ფილმი უკეთესიშია გამოსულიყო და ამან გამოიწვია. შეიძლება ამან გამოიწვია მისი გაღიზიანება ჩვენს მიმართ. იმიტომ რომ ჩვენი შეხვედრა ძალიან კარგად მოხვდა, იყო ჩემთან ოფისში, ჩემ კაბინეტში, ვისაუბრეთ, ვიჯექით, აბსოლუტურად არანაირი ესეთი დაძაბულობა არ ქონია და ძალიან ისეთი მშვიდი საუბრის მერე, რატომღაც მერე გაღიზიანდა, არ ვიცი რატო. იმიტომ შეიძლება სხვისდან გამოსული ეს რაღაცა გადაღებებში ხელს უშლიდნენ, ვინ უშლიდა, არ ვიცი. მე არც ვიცოდი რომ ეს ფილმი იღება თუ გადაიღო ბოლო-ბოლო თუ არ გადაიღო. მე შევთავაზე იქნებ ქართული ცეკვა ჩაანაცვლო რაღაცა სხვა სპეცი ალობით რაში უფრო ბუნებრივი იქნებოდა ხო მაგალითად არ ვიცი ბალეტი კლასიკური ან მოდერნ ცეკვა სადაც უფრო მეტი და მიღებულია დაუშვათ სხვა ორიენტაციის ადამიანების მუშაობა და სადღაც უფრო მეტად შეიძლება შეხვდე ესეთ ნიუანსებს არა კონკრეტულად ქართულ ცეკვაზე უნდოდა და ნუ არა ეგ მართალი გითხრათ მე როგორც იგი თმაყურებელს მესმის იმიტომ რომ სცენარი აქეთ იყო აგებული მაგრამ იქ იყო სხვა ბრალდებაც რომ თქვენ ასე ვთქვათ აუკრძალეთ სხვა მოცეკვავეებს რომ არ მიიღოთ მონაწილეობა. ეგეთი მე არ მენ არ აში მაინტერესებს მე სხვა მოცეკვავე ან სხვა ანსამბლი. ყველა თავის მოცეკვავეებს ჩემ მოცეკვავებს მე ვერაფერს ვერ აუკრძალავ თავისუფალი ნება აქვს და შევეძლო დაუშვათ ვიღაცამ დაურეკა თუ არ დაურეკა არ ვიცი მაგრამ როგორც ვიცი ჩემ მოცეკვავე პირიქით ვისაც შესთავაზეს ყველა მოარი უთხრა ჩემგან ასე ვთქვათ განსხვავ ნუ როგორ ვიტყვი ჩემ და დამოუკიდებლად ჩემგან დამოუკიდებლად უარი უთხრა ვისაც დაუშვათ ჩემს რუკს უზურს უკან დაუკავშირდნენ ხო ეხა ეს ყველას თავისუფალი რეაქცია ყველას თავისუფალი არჩევანი აქვს როგორ ეხა მე ჩემ მოცეკვავეს როგორ შემე რაღაც აუგრძალო ან არაუგრძალო რაც ჩემ დას არეხება და ანსამს არეხება ხო მართალი გითხრათ ცოტა ძალიან ულამაზო დამოკიდებულება იყო და გაბუქული აი იგივე ამ ლევანაკინის მიერ რომაც მისცა ინტერვიუები ბევრი არასწორი რამე თქვა იმ ინტერვიუში რაც სიმართლეს არ შეეფერება და რაღაცა მუქარა ქონდა რომ რაღაცა ყველა სოფლიოს თეატრებს დაგვიკეტავენ და რაღაცნაირად გამოგვიყვანა რაღაც ესე ჰომოფობებად და ეს ცოტა უშნო და ულამაზო საქციელი იყო იმის მხრიდან თუმცა მე ჩემი აზრი მაქვს და ჩემი დამოკიდებულება ვიღაცა სხვა დამოკიდებულება ყველა თავისუფალია თავის აზრში და თავის დამოკიდებულებაში არ ვიცი აი სხვა მიმართულებით რო ყოფილიყო მაგალითად ქალების სიყვარულზე რო ყოფილიყო იგივე არ არის იგივე დამოკიდებულება იგივეა რა მნიშვნელობა აქვს მაგას იგივეა მაგრამ ხო გეუბნებით ახლა ამ ფილმში მონაწილეობა რაღაც არ მინდოდა რომ შემანსამს მიიღო. შეიძლება ერთი არც დრო არ ქონდა მაგის ის უიქიდან რომ დავიწყოთ, მე შემელო უამრავი მიზეზი მეთქვა. აჰა. მოდით ბლიცზე გადავიდეთ. მოგწონთ თბილისში ცხოვრება? კი, მე თბილისის გარდა სხვაგან არცა დამდომები არასდროს ცხოვრება. რამდენ ქალაქში ხართ ამყოფი? ზოგი თვლის ამაგეთ ოგიტყოლო. ძალიან ვერ დავითვლი ძალიან ბევრს. ქვეყანასაც კი ვერ დავითვლი. და მაინც თბილისი. მაინც თბილისი ძალიან მიყვარს მოგზაურობა და ხაგძლივი მოგზაურობების ქონია 6 თვით გავსულ ვართ 4 თვით 5 თვით გასტროლებზე მაგრამ რაგენატრებათ ხო ნოტაზე მეტად მაგრამ დაბრუნება არის ყველა სახლი სახლი მაინც სახლი და ჩვენი დარბაზი მანქანით მოძრაობთ მანქანით მოძრაობ რას უსმენთ ხოლმე მანქანაში იცით რა ხშირად არც არაფერს არ უსმენ, იმიტომ რომ ძირითადად ცუ ტელეფონზე ვლაპარაკობ, ან ბლუტუზით იმედია ხო? ახალგაზრდაა. ან როცა ძღოლი მეხმარება ხოლმე, მაშინ ძირითადად წერილებს ვწერ მანქანაში, ახალ ამბებს ვეცნობი და ქუჩაში შეხვედრისას სუხიშვილების მოცეკვავე რამით იცნობა?
აი რო გავივლი ახლა მაგალითად აღმაშენებლის გამზირზე და შემხვდა ვიღაც ადამიანი. შემიძლია რომ ვიცნო რომ ის არის უხეშვილი. მე მგონი ცნობადია. თუმცა ადრე უფრო ცნობადი იყო, იმიტომ რომ ბევრი არც ეკავდა ანსამბლის ბევრად უფრო მცირე რიცხოვანი იყო ვიდრე ახლა. ადრე ყველა სახეზე ცნობდნენ. და ახლა უბრალოდ იმდენი ცეკვავს რომ ყველა არა მარტო ანსამბლის წევრი ჩვენი თქვათ სტუდიის აკადემიის აღზდილებიც უკვე ყველა ასე თქვათ ერთმანეთს გავს მაგრამ იცნობა მოცეკვავე ყველა იცნობა არა მარტო ჩვენი თავისი მოძრაობის მანერით რაღაც ტიპიური სტერეოტიპია ჩვენთან აი რაღაცნაირი აი ქართულ ცეკვას უნდა უხდებოდეს ეს გარეგნობა ამაზე რა სიტყვით, აი ხა ძლივს რომ მივიდივართ ფეხითაც კი არა თუ მანქანით. ეს პრობლემა არა მარტო ჩვენთან არის, ეს თელქალაქშია პარკინგის პრობლემა. ხო, არა, მაგას გულისხმობ. თან თუ აქ სამი, ასე თქვა, ხელოვნების დასიმუშაობს, აი ამ პატარა მონაკვეთზე ეს არის ჯანსუღაღიძის სახელობის მუსიკალური ცენტრია, ახალი თეატრი, ყოფილი მუსკომედია და შუაში ჩვენ, ამიტომ ყოველას პარკინგია და თუ ერთდროულად აი რეპეტიცია ყოველთვის ესეთი ამბავია. ო, წარმომიგენი აქედან გასვლა რა იქნება. არა შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში. ეხა დაემთხვა რომ ყოველას დროულად დაუნიშნია რეპეტიციები და ამიტომ აგრესიული მძღოლი ხართ? არა. იგინებით მაგალითად. არასდროს. არასდროს. უკიდურეს შემთხვევაშიც კი არა? არა. არასდროს. საერთოდ მიმაჩნია რომ ეს არ არის კარგი საქციელი უკაცრავად სათვალე უნდა გავიკეთო. აჰა, ბატონო, მე მიკრძალავენ უბრალოდ ჩავი სათვალის გაკეთებას, იშვიათი გამონაკლისების გარდა. არ გავიკეთო აქ. კი, იცხადია. თორე ვერ ვაპარაკო. როგორც კომფორტულია თქვენთვის. აი, რო გითხონ, რო თბილისი რა არისო ერთ ადგილს ან ერთ შენობას, რას დაასახელებდით? ძალიან ბევრი кай შენობაა თბილისში, მე ძალიან მომწონს ბევრი ულამაზეს შენობა აღმაშენებლის გამზირზე, რომელიც აღადგინეს. ასევე აი მარჯანიშვილის მოედნის ზემოთ ულამაზესი ქუჩებია და იქ არის ლამაზი შენობები. Ну, расაკვირველია, როგორც ყოველთვის სოლოლაკის უბანი იყო ულამაზესი და ჩემთვის ძალიან საყვარელი და ну, არ ვიცი, ესე ერთს ვერ გამოარჩევ, მაგრამ აი ერთი მომწონს ძალიან აღმაშენებლის დასაწყისში არის პატარა შენობა ეზოში, აი ჩინურ თეატრს გავს ცოტა. ძალიან მომწონს. ასევე ძალიან ლამაზია, აი აქვე ახლოს ჩვენს გვერდზე ყოფილი აპოლოს თეატრის შენობა. ეხლა არ ვიცი შიგნით რა არის, მაგრამ ადრე კინო იყო ჩემ ახალგაზრდობაში. მე მგონი აი აქედან უფრო იოდგა ხო ტანიკიდან. ხო. ნინო, პირდაპირ ვიკითხავ. ვინ გააგრძელებს სუხიშვილების ტრადიციას? ვინ იქნება ხელმძღვანელი? ამ ანსამბლის აწლეულების შემდეგ. ძალიან ძნელია ესე თქმა მართალი გითხრათ, ჩვენ თვითონ ვიქნებოდით თუ არა ხელმძღვანელები, ის არ ვიცოდით და უშუალოდ სადღაც 30 წლის წინ. ძალიან ძნელია თქმა. ილიკოშვილებს აქვთ ამის სურვილი? იცით რა, ხა ესეთი გამოხატული სურვილი ამ წუთას არ აქვთ. თუმცა ძალიან უყვართ ცეკვა ერთ-ერთს განსაკუთრებით, მაგრამ რამდენად პროფესია თუნდა ეს გაიხადოს, ეს არ ვიცი. ჩვენც არ ვაძალებთ, იმიტომ რომ აი გაგიკვირდებათ, არც ჩვენ არასდროს არ გვაძალებდნენ. ჩვენ არ გვამზადებდნენ ამისთვის. არც არ იყო ოჯახში მის ლაპარაკი, რომ აი გინდა თუ არა მოცეკვავე უნდა გამოხვიდე, უნდა გააგრძელო ეს საქმე. არასდროს არ იყო ამაზე ლაპარაკი. ეს რაღაცა თავისთავად მოხდა. თვითონ იმათმა დაინახეს ჩვენში, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია, ყველაზე მეტად გვინდა და ჩვენ ეს გამოგვდის. და მხოლოდ იმის შემდეგ მოგწეს უფლება პირველი ცეკვის დადგმის, პირველი კოსტუმის შექმნის თუ სადღაც პირველი პროექტის გაკეთების. თავარია რომ ეს ანსამბლი ყოველთვის სუხიშვილის ანსამბლი იქნება და ამის ხელმძღვანელი იქნება თუ არა სუხიშვილი და ნუ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ჯერჯერობით ესეა. თუმცა იცი მინდა გითხრათ რომ შესაძლებელია რომ აი სუხიშვილი ოჯახის წევრი არ იყოს ამ ანსამბლის სათავეში უკვე ის დონე აღარ ექნება ამ ანსამბს და დავარდება ალბათ დონე მაინც მგონია იმიტომ რომ რაღაცა სხვა რაღაც საჭირდება არ ვიცი ალბათ აი ესეთი თავგანწირვით ვიღაცამ რო იმუშაოს ყველანაირი რაღაც სათანადო ანაზღაურების გარეშე მარტო ოჯახის წევრს შეუულია რომ თავისი ჯიბიდან შეუკეროს ანსამბს ფორმები, თავისი დაუშვათ პირადი რაღაც შემოსავლიდან გაიყვანოს ანსამბლი გასტროლზე და ასე შემდეგ, ააშენოს თავის ხელით ღია სცენა და ასე შემდეგ და თუნდაც ანსამბს რო უჭირდა თავის საკუთარი ბინა ჩადოს ბანკში, რომ ანსამბს საშუალება მისცეს არსებობის. ეს თუ არ არის შენი, ბევრჯერ ძალიან ახაც ესეა.
მაგრამ ეს იცი როგორ რამეა, მართლა ალბათ ამას ვერავინ ვერ გააკეთებს, თუ სუხიშვილი არ ახარ და ალბათ ანსამბლის დონე დავარდება. თუმცა ქართული ცეკვა ალბათ მაინც იარსებებს. ის რაც სუხიშვილებია საქართველოსთვის, რა არის თქვენი აზრით ამერიკელებისთვის? მე მგონი ესეთი აი რაღაცა ეროვნული და ესეთი რაღაცა განსაკუთრებული, მე მგონი ამერიკელებს ვერ შევადარებ ზუსტ იდენტობას, ესე იდენტურ ანსამბლს ან დას ვერ ვიტყოდი. თუმცა ამერიკელები ძალიან ამაყობენ ბალანჩინით და ისიც კი ქართველია. კი. აი დღეს მაგალითად რო კონდეთ შესაძლებლობა დიდილიკოსთან გასაუბრების, რას ეტყოდით? როგორ მინდა იცით? უფრო მაინტერესებს ის, რას მეტყოდა. მაგრამ მე ვეტყოდი, რომ აი შენი დანაბარები, მე მგონი პირნათლად შევასრულე, რომ სუხიშვილების გვარი არ ჩამოდის აფიშებიდან. ხვალ დილით მაგალითად რომელი ქვეყნის საუზმეს და რომელ ქვეყანაში საუზმობას ისურვებთ? ინგლისური საუზმე ძალიან მიყვარს. რომელ ფილმზე იტირეთ ბოლოს? არ მახსოვს, იმ ცეცისულელეზე შემილია ვიტირო, რომ აი სირცხვილით შეება ვერც თქვა რომც გამხსენებოდა, მაგრამ ხშირად მემართება. რომელი ფილმის კოსტიუმების მხატვარი იქნებოდით სიამოვნებით? იცით რა, არასდროს არ მიმუშავია მე კინოში და თეატრში, ამიტომ არ ვიცი, თუ რამე შემოთავაზება მივიღე, ალბათ ყველაფერზე დავთანხმდები, იმიტომ რომ ისტორიის განმავლობაში. აი ფილმი რომელიც მოგწონთ, გიყვართ, აი რომელი ფილმის კოსტიუმების მხატვარი? ნუ მიხვეთ იმისა, რადგან მე მარტო ქართულ ეროვნულ კოსტიუმში ვმუშაობ, ალბათ რამე ქართული ფილმის კოსტიუმებს გავაკეთებდი. არ ვიცი, უფრო ალბათ ქეთო და კოტეს. თქვენი აზრით, ჯეკ ნიკოლსონს რომელი ქართული ცეკვის ცეკვა მოუხდებოდა ყველაზე მეტად? ეს იმდენად ნიჭიერი ადამიანია, რომ ყველა ცეკვას იცეკვებდა ალბათ. არ ვიცი, ამ ბოლო დროს ყველა დიდ ვარსკვლავს ცდოს ცეკვა უნდა და მარტო ამ ცეკვის შესწავლას ცდილობენ და ვინც კი ჩვენთან მოსულან, მოუმართიან, ჩვენთან ცეკვა მონდომებია, ყველას ცდოს ალბათ ეს რაღაცნაირი სხვანაირი ესეთი ენერგიული ცეკვა და ალბათ მაგ ცეკვას შეასრულებდა. აი აჭარული ჟური ტემპით. ხო, ნიკოლსონს მოუხდებოდა. ჰოლივუდის ვარსკვლავებიდან აჭარულის დუეტი რომელი იქნებოდა თქვენთვის, რომელი ადამიანი? ეხლანდელი ის? არა, ისტორიის განმავლობაში. აჭარულის, ალბათ აჭარული ჯინკელის მოუხდებოდა. ილიკოს ვის როლს ათამაშებდით ფილმში? ილიკოს? სხვათაშორის ამაზე იყო ლაპარაკი, გაგიკვირდებათ, მაგრამ სადღაც ერთი 20 წლის წინ იყო ლაპარაკი, რომ გოლივუდში გადაეღოთ სათ სუხიშვილების ისტორიაზე, ანსამბლზე მხატვრული ფილმი. ნუ ეს პროექტი ვეღარ შედგა, მაშინ ნინო რამიშვილის როლი ფანი არდანს შესთავაზეს და ილიკოს როლზე იყო სხვადასხვა ვერსიები. მე მგონი ერთ-ერთი ბრედ პიტი იყო, მაგრამ თუ დიკაპრიო ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ბოლო-ბოლო ეს პროექტი აღარ შედგა, ამიტომ აღარ გამოვიდა. რომელი უკეთესი იქნებოდა, ბრედ პიტი თუ დიკაპრიო? მე მგონი ბრედ პიტი. დიდი მადლობა.